2018 წლის ბოლომდე იტალიის ეკლესიებში მამაოჩვენოს ტექსტი შეიცვლება. ამის შესახებ იტალიური პრესა წერს: ფრაზა „დანუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა“ ჩაინაცვლება ფრაზით „დანუ დაგვიტევებ ჩვენ განსაცდელსა“. შინა ცვლილების ინიციატორი რომის პაპი ფრანცისკე გახდა. მისი თქმით, ლოცვის თარგმანი ინგლისურ და სხვა ენებზე არასწორია. შეიძლება ვიფიქროთ, რომ ღმერთი ირჩევს შეგვიყვანოს თუ არა განსაცდელში, განაცხადა პონტიფიკოსმა.